ქალაქ ბათუმის ბიუჯეტის დაახლოებით 80% პროგრამულია, რომლის ეფექტურობის შეფასებას მონიტორინგი სჭირდება. თვითმართველობაში კი 2012-2013 წლებში არც ფინანსური და არც პროგრამების აუდიტი არ ჩატარებულა, რასაც არასამთავრობო სექტორი აპროტესტებს. პირველ რიგში სანამ ბიუჯეტს ჩვენ შევადგენთ და გადავიტანთ იგივე პროგრამების მომავალი წლისთვის, აუცილებელია რომ იმდინარე პროგრამების ეფექტურობის დადგენა. ანუ რა იგულისხმება ის რის რა წლის დასაწყისში ჩვენ დავგეგმეთ, შესრულდა თუ არა წლის ბოლოს და არის თუ არა მიზნობრივი მისი შემდგომი გაგრძელება. ახლანდელი მართველი გუნდი წინა ხელისუფლების დროს ჩატარებულ ბიუჯეტის აუდიტის უნდობლობას უცხადებს და მიიჩნევს, რომ საკრებულოში გამოძიება კომპეტენტურმა ორგანიზაციამ უნდა ჩაატაროს. საკრებულოს წევრი აცხადებს, რომ ამისთვის თანხაჯერ გამოყოფილი არ არის. 2012 წელიც უნდა შემოწეს და უნდა შემოწეს არა კერძო აუდიტორმა კომპანიამ, რომლის შემოწმების ხარისხითაც არ ვართ გამოყოფილი, არამედ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა და ჩვენ გვაქვს კონსულტაციები ამ სამსახურთან. ნაპირ სამაგრის სამუშაოების არასრულყოფილად ჩატარება და თანხების არამიზნობრივად ხარჯვა. საკითხზე ბოლო დროს ქალაქის მერიაში აქტიურად მსჯელობენ. მერის მოვალეობის შემსრულებელი აღიარებს, რომ პროგრამების ეფექტურობა შესწავლილი უნდა იქნას და შესაძლოა ჩინოვნიკების პასუხისმგებლობის საკითხიც დადგეს. აუდიტორული კომპანია, რომელიც ჩვენ დაგვითვლის ამ მიყენებულ ზიანს და თუ კი ვთქვათ სხვა კუთხით არ იქნება ეს ზიანი დადგენილი სხვა სამართალდამცავი ორგანოების მიერ, და დავაყენებთ ამ საკითხთან პასუხისმგებლობის საკითხიც, რომ დადგეს აუდიტის კვლევის შედეგად, მე არ გამოვრიცხავ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი გიგი უგულავა მიიჩნევს, რომ პროგრამების ეფექტურობის დადგენა ახლანდელი ხელისუფლების ინტერესში არ შედის, რადგანაც მას ალტერნატიული პროექტები არ შეუქმნია და პროკურატურის მეშვეობით ბრალდებების წაყენება ურჩევნია. რაც გაკეთდა ბათუმში, მიუღებელია ამ ახალი მთავრობისთვის და ამის გამო ხდება ის, რომ მიმართავ პროკურატურას გამოიძიოს, სწორედ ამის გამო არც ნაპირ სამაგრის სამუშაოები კეთდება, არც გზები და ხიდები კეთდება, არც მთელი ის პროექტები, რომელიც საციცოცხლო მნიშვნელობისაა. დღეს დააკვირდით, ყველა ის პროექტი, რომელიც ადრე იყო, მარტო ის პროექტები კიდევ სულზღაფავენ. ფინანსური აუდიტისათვის თანხების გამოყოფის საკითხს ქალაქის საკრებულო მომავალს ხდომაზე განიხილავს.